გამარჯობა, მე ლაშა კახნიაშვილი ვარ და დღევანდელ ვიდეოში წარმოგიდგენთ Corvette C3-ს. Поклецо вот как, თქვენ კარგად იცით, რომ ჩვენი არხი ტესტ განხილვებს არაკეთებს მანქანისას. და მგონია საერთოდ ამ ტესტ დრაივებსაც ვერ ხვდები. სიმართლე გითხრათ და აზრიც არ მომწონს, იმიტომ რომ ადამიანმა რო დაუშვათ 68 წელს გამოშვებული Corvette გამოცადოს, მას უნდა ქონდეს ძალიან დიდი გამოცდილება. მას უნდა ქონდეს ამ წლის ამერიკული ავტომობილების ყველა მოდელი მინიმუმ გატესტილი. გატესტილი და ნაჯდომი მაინც ხომ უნდა იყოს შეგნით. დაახლოებით სადღაც 50-იანი წლების დასაწყისში უნდა იყოს ჩემი აზრით დაბადებული, უნდა იყოს ამერიკელი და უნდა ქონოდა ბევრი ფული, რომ იმ წლებში ყველა კარგი მანქანა ენახა. ესეთი კაცი სადღაც რა თქმა უნდა მე მოусმენდით. თქვენ ხარ მე რომ დამაკვირდებით, ნამდვილად არ გავარ ეგეთ ადამიანს. ამიტომ ჩემი მხრიდან Corvette-ის განხილვა ძალიან დიდი თავხედობა იქნებოდა. ამიტომაც ჩვენ არხზე არასდროს არ განვიხილავთ მანქანებს და გეუბნებით და გიყვებით მის ქართულ ისტორიას. როგორც უკვე მოგახსენეთ, ეს ლეგენდარული Corvette არანაკლებ ლეგენდარული ადამიანის საშკა შენგელიასია. მისი ქართული ისტორია რამოდენიმე წლის წინ იწყება და სრული რესტავრაცია საქართველოში გაუკეთდა. პირველ ეტაპზე ეს ავტომობილი ერთ-ერთ ძალიან ცნობილ სერვის კომპანიაში გაკეთდა. მოგეხსენებათ, არის კარბონფაიბერი და მისი დამუშავებელი ძალიან რთული. მეტნაკლებად დავალებას თავი გაართვეს და შეღებეს. მეტნაკლებად იმიტომ ახსენეთ, რომ პროფესიონალი თვალისთვის ნაკლებისკენ იხრება ეს შკალა, ხოლო იმდენად ლამაზია მანქანა, ვინც ვერ ერკვევა დაუშვათ ტექნოლოგიურად მისი ღებვის ამბებში, მას ძალიან მოსწონს და ეს ძალიან მოსწონთ. ესეთი ადამიანები არიან ძალიან ბევრი და ვინც ერკვევენ ძალიან ცოტა. ამიტომაც ეს ძალიან ბევრის ბედნიერება, რომ დავდოთ სასწორის მარჯვენა პინაზე, მარცხენა პინაზე დავდოთ ჩვენი უბედურება, ისინი გადაგწონიან. ამიტომაც ვამბობთ მეტნაკლებად, რეალურად ძალიან ცუდი შეღებილი იყო. ღებვის მერე ავტომობილი დიტეილინგ გარაჟში 3 წლის წინ მოხვდა. მაქსიმალურად ეცადეთ გაგვესწორებინა ყველაფერი და ჩვენი ჯადოქრობის შედეგად უმაგრესი ეფექტი მივიღეთ და კარგად მოგეხსენებათ თბილისში ეს ავტომობილი როგორი ლეგენდარულია. ყველას მოსწონს, ყველას უხარია და ყველა ბედნიერია როცა ხედავს. და არა მარტო ბედნიერია როცა ხედავს, ცდილობენ რომ საკუთარი თითებით შეეხონ. არადა რეალურად საკუთარი კიდურები, ხელის თითები ჩვენ შეგვიძლია უფრო უკეთესი დანიშნულებით გამოვიყენოთ. მოვეფეროთ შეყვარებულებს, ცოლებს, ბავშვებს, შვილებს, გერებს, არ ვიცი, ვისაც გაგეხერდებათ. უბრალოდ ამ მანქანას არ შეეხოთ. არ ჭირდება თქვენი თითით შემოწმება, იმიტომ რომ თქვენ მას ძალიან დიდ ზიანს აყენებთ, ხოლო ჩვენ ამაზე ძალიან ნერვიულობთ. ამიტომაც დიდი თხოვნა მექნება. არასდროს ამ ავტომობილს ქუჩაში რომ დაინახავთ, არ შეეხოთ. გადაიღეთ ფოტო, ისე რომ არ შეეხოთ. ჩაჯექით მანქანაში ისე, რომ მარტო ნიკელის სახელურს დააჭიროთ თითი და არა ყველაფერს. იმიტომ რომ აფუჭებთ და თქვენ ლეგენდას აფუჭებთ. როგორც ლურში მონალიზას არ უნდა შეეხო და ძალიან სქელი შუშა აქვს წინ აფარებული, ისე უნდა იყოს ესეც, მაგრამ საშკას ვერ გავაგებინეთ. ამიტომაც თქვენ საშუალება გაქვთ რომ შეეხოთ და გააფუჭოთ და დიდი თხოვნა მექნება უბრალოდ არ გააფუჭოთ და არ შეეხოთ. 3 წლის წინ დასრულდა მოკლედ ამ ავტომობილის რესტავრაციის, სრული რესტავრაცია და ძალიან მაგარ ფორმაში იყო პოლირების შემდეგ და ნანოკერამიკის შემდეგ პირველი ეტაპი, ხოლო 3 წლის განმავლობაში როგორც გითხარით, უბნის თესლმა ბავშვებმა ან უბნის ბავშვების თესლმა პატრონებმა, რომელმაც 13 შვილები კარგად არ გაზარდეს, დააზიანეს ავტომობილი მოკლედ. დააზიანეს არა ისე რომ ამ საავალოს შედეგი ყოფილიყო, უბრალოდ თავიდან შესახები გახდა. ამას პლუს დავუმატოთ პირველი ღების უხარისხობა, ამას პლუს დავუმატოთ ის შემავსებელი მასალები, რომელიც ან უხარისხო იყო, ან ფაიბერთან ვერ შეერწყა კარგად, მოკლედ ავტომობილი დროთან განმავლობაში დაზიანდა. უკვე მეორე ეტაპი ჩვენ გავაკეთეთ, ავტომობილის სრული რესტავრაცია ჩვენ ავიღეთ ჩვენ თავზე, გაკეთებული აქვს მას სამღებრო სამუშები უმაგრეს დონეზე და თქვენ ამას ფოტოებში, ვიდეოებში ნახავთ და ამავდროულად მისი შედეულანები გავაკეთეთ ჩვენ. მოგეხსენებათ, შედეულანები კეთდება ფირით. ჩვენ ამანაც არ დაგვაყოფილა ძველი შედეულანი გაკეთებული მომხსენით და შევღებეთ. შევღებეთ და ძალიან მაგარი გამოვიდა და ეს შედეულანებიც მინდა ნახოთ.
ორი სიტყვით გეტყვით რა ამ ავტომობილს რა სერვისი ჩაუტარდა წელს ჩვენთან. მთლიანად შევღებეთ უკანა მხარე, სხვანაირად არ გამოდიოდა კარგი. გავუკეთეთ შედოულაინები, შედოულაინი ფირით არ გავუკეთებია, მთლიანად ავაზრეთ ძველი საღებავი და ხელთავიდან შევღებეთ და ძალიან მაგარი გამოვიდა როგორც გითხარით. ასევე ღების მერე BIGFOOT პოლირება პლუს ნანოკერამიკა და უმაგრესი ბზინვარ ეფექტი მივიღეთ. რა თქმა უნდა გაიწმინდა ინტერიერი და ტყავის დარბილდა. კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ, როდესაც ესეთ ავტომობილთან გექნება შეხება, ახლოდან ჩაუვლით, ან მოხვდებით ერთ სივრცეში, ძალიან გთხოვთ, რომ არ შეეხოთ. ეს არ არის არამარტო მცირე დანაშაული, ეს არის მთელი მსოფლიოს წინაშე ჩადენილი ძალიან დიდი ცოდვა. და თუ თქვენ მიყურებთ ახლა, რომ მე ამ მანქანაზე მიყუდებული ვარ, ფიბრა მაქვს, ჩვენ მანქანასა და ჩემს შორის არის ფიბრა, იმიტომ რომ არ დაზიანდეს. ასეთი ავტომობილი თესოფლიოში არის ძალიან ცოტა დარჩენილი. რო არსებობდეს მანქანების წითელი წიგნი, იქაც კი ეწერება. ამიტომაც გაუფრთხილდით ესეთ რაღაცას, რაზეც მე პატრონებს ძალიან ნერვიულობს. ნერვიულობთ ჩვენ და სულიად სამყარო, ვისაც კი მანქანა უყარს, ყველანი ნერვიულობთ. გაუფრთხილდით. და ბოლოს ძალიან მინდა გთხოვოთ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, ასევე გამოგყვეთ Instagram-ზე, მოიწონოთ Facebook გვერდი და შემოგვიერთეთ Details Club Georgia-ში Facebook-ზე სპეციალურ ჯგუფში, სადაც ჩვენნაირი ხალხი ვარ შეკრებილები და განვიხილავთ ისეთ ამბებს, როგორიცაც ალბათ ხვდებით, რომ ჩვენ შეგვეფერება. მანქანები და მანქანები. დროებით წარმატებები.